ნახვამდის. იაპონურად გითხარი. იაპონურად არ ვიცი, რა ვიცი რა, დამშვიდობება არ ვიცი, გამარჯობა ვიცოდი. მოვედი შაინინასთან, იმიტომ რომ მან უკვე დაანონსა რომ დღეს გვექნება ესე იგი იაპონური დიეტა და ეს არის რაღაცა საოცარი დიეტა, როგორც მე ვიცი, -8 კილოგრამი 2 კვირაში და თანაც ისე რომ არ ვშიმშილობთ, აი იოცნებეთ ქართველებო, მაგრამ შაი, სანამ შენ დაიწყებ, მოდი მე ვიტყვი რომ ეს დიეტა შეიძლება მხოლოდ ერთხელ 2-3 წელიწადში. არაფრით არ შეიძლება ამ დიეტის ხშირად გამოყენება. ახლა კი შენი ჯერი. ნამდვილად. არ შეიძლება, იმიტომ რომ საკმაოდ რთული დიეტა, მიუხედავად იმისა, რომ ეს გრძელდება 2 კვირის მანძილზე, კონკრეტულად კი 13 დღის მანძილზე, თქვენ ნამდვილად იქლებთ 7-8 კილოგრამს. ოღონდ გადაამოწმეთ, ნამდვილად კი გაქვთ იმდენი ცხიმი, რომ 7-8 კილოგრამი დაიკლოთ, იმიტომ რომ ზოგჯერ ხდება ხოლმე ისე, რომ გოგონები მართლა კარგ ფორმაში არიან და გადაწყვეტენ, რომ კიდე 7-8 კილოგრამის დაკლება სურთ. რაშია პრობლემა? პრობლემაა იმაში, რომ ძალიან რთული არის ისეთი მცირე ულუფებით იკვებოთ 13 დღის მანძილზე, რომელსაც გვთავაზობენ ჩვენ იაპონელები. ზოგადად იაპონური დიეტა არის მე თუ მკითხავთ კამიკაძეების დიეტა, იმიტომ რომ პრინციპში აი მხოლოდ და მხოლოდ ეს პროდუქტი არის, რომელიც 13 დღის მანძილზე უნდა გამოიყენოთ. მე შემიძლია შემოგთავაზოთ არ არის ცოტა ნამდვილად შენ ახლა სუფრად ჩვენ. ეს არის ცილოვანი დიეტა და იაპონელებს აქვთ კიდევ ერთი ძალიან კარგი როგორ გითხრათ, მეთოდი თუ როგორ უნდა დაიკლო წონაში. გააგდეთ ხელიდან ყოველზე ჩანგალი და გაქვს ქონია გამოვლილი გაქვს საკმაოდ რთული დიეტა და ეს მე მგონი ძალიან იოლი და ძალიან იცი რა არის მე ეს დიეტა არ მიცდია, მაგრამ თვითონ იაპონელი დიეტოლოგები, რომლებმაც შექმნეს ეს დიეტა, ამბობენ რომ საკმაოდ მკაცრია. უნდა გამოიყენოთ აი ესეთი ჩხირები, ხის ჯოხები, რომელიც დაგეხმარებათ იმისთვის, რომ ის ულუფა, რომელიც არის თქვენს წინ, მაგრამ ამისათვის ჯერ უნდა დაისწავლოთ ამით მოხმარება. თუ არ გამოგდის, მე ძალიან უნდა ივარჯიშოთ. ეს არის ხელების ვარჯიში. მარტივი ჩხირები არსებობს მათთვის, ვინც დამწყები არის. გამარტივებული, ანუ რეზინით არის მიბულეთ ვაინზე და ძალიან მარტივად. მაგრამ არ არის აუცილებელი. ეს ჩხირი გვეხმარება იმაში, რომ ჩვენ დავიტანჯოთ ჭამის დროს, მივიღოთ უფრო ცოტა ულუფა. მე კარგად ვიცი ამის ჭამა და რო არ ვიტანჯებ. შენ ისედაც არ გჭირდება დიეტა 8 კილოს საერთოდ ვერ მოგაკლებთ ვერაფრიანენ. და მინდა ასევე აღნიშნო ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი. ეს არის დიეტა, რომელსაც აქვს პროლოგი და რომელსაც აქვს ეპილოგი. მთლიანად ეს დიეტა, როგორც გითხარით, გრძელდება 13 დღის მანძილზე, მაგრამ ეპილოგის მომენტში უკვე ერთი თვე უნდა გააგრძელოთ. დაახლოებით ისე ჭამა, რომლის რაციონიც ახლა მე თქვენ წარმოგიდგენთ. დაახლოებით ერთი თვე. იმიტომ რომ ეს დიეტა ხელს უწყობს ნივთიერებათა ცვლის მოწესრიგებას. სწორედ ნივთიერებათა ცვლის მოწესრიგების ხარჯზე ხდება ამ 7-8 კილოგრამის დაკლება და არა დაუშვათ ზედმეტი სითხის ორგანიზმიდან გამოდევნით. ესე იგი მივედით ისევ მეტაბოლიზმამდე, ისევ ნივთიერებათა ცვლის მოწესრიგებამდე, რაც არის საწყისი ყველაფრის და პირველ რიგში გასუქების. ნამდვილად. მოდი მე კიდევ ჩავათავებ აქ ექსკურს მოკლეს აი ამ დიეტებთან დაკავშირებით. იაპონური დიეტა ზოგადად სამგვარი არსებობს. ერთი არის 7 დღიანი, მეორე არის 13 და მესამე არის 14 დღიანი. 13 და 14 დღიანი პრინციპში არსებითად ერთმანეთისგან არ განსხვავდება. მე ამას რეკლამის შემდეგ მოგიყვებით, მაგრამ იცოდეთ რომ 7 დღიანი დიეტის დაცვის შემთხვევაში თქვენ აუცილებლად დაკარგავთ ზედმეტ სითხეს ორგანიზმიდან. ასე რომ თუ გადაწყვეტთ რომ იაპონური დიეტა დაიწყეთ მხოლოდ და მხოლოდ 13 დღიანი. მოდი გავიდეთ ახლა რეკლამაზე და რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით შაინინას დიეტებით და კიდე რაღაცა ძალიან საინტერესო ამბები. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში შენ სადაც შეგო მოგიმზადებია ჩხირები რო გაჭამო, არ ვიცი, მე არც გამიშვია ხელიდან. თავში გაქვს მე მგონი ჩემი ჩხირები. ეს ჩემი ჩხირებია, შენ გაქვს ჩემი ჩხირები. არა, ეს ხვები არის. ეს სხვა არის. მოკლედ რა გაჩხირსაც კი არ შეგარჩენე. არ არის საჭი. აი ჩემი ჩხირები. ისეირნა დაკარგა. აი ახალთან აქ. მოკლედ. გადავედი დიეტაზე 2 კვირაში -8 კილო ისე რა არ შევშილო. მოდი რა კიდე მოვყვები ამ დიეტასთან დაკავშირებით ცოტას, იმიტომ რომ მე ვიცი რომ ძალიან ბევრ ადამიანს უნდა ცოტა დროში დაიკლოს განსაზღვრული ოდენობის წონა და უნდა გაგაფრთხილოთ რომ არავითარ შემთხვევაში არ დაიცვათ ეს დიეტა 2 კვირაზე მეტხანს, იმიტომ რომ შემდეგ უკვე ნივთიერებათა ცვლა დაირღვევა და ის რაც თქვენ 2 კვირის მანძილზე
გაჩერდი. 2 კვირის მანძილზე მიიღეთ შედეგად და გაიღიმეთ სასწორზე შედგომისას, ის ყველაფერი დაიკარგება. და ასევე არ შეიძლება ხშირად 2-3 წლის განმავლობაში მხოლოდ ერთხელ შეიძლება ეს დიეტა ასეთი შემეშინდა. ანუ აი შედეგი რომ შეინარჩუნო, ანუ რაღაც პერიოდულად თუნდაც 1 კვირა რო გააკეთო, ესეც არ არის რეკომენდებული. მე უკვე გითხარით, რომ 7 დღიანი დიეტა, ეს არის სხვა იაპონური დიეტა, რომელიც თავისთავად არ შეიცავს იაპონურ პროდუქტს, იმიტომ რომ ჩემს მაგიდაზე ხედავთ თქვენ, რომ იაპონური დიეტა ეს მხოლოდ მისი სიმკაცრიდან გამომდინარე შეიძლება და არა პროდუქტებიდან გამომდინარე. თუმცა, აი ამ 2 კვირის შემდეგ თქვენ აუცილებლად უნდა ნელ-ნელა ეტაპობრივად გამოხვიდეთ ამ დიეტის აი ასეთი გახდუნების ეფექტიდან. თქვენ აუცილებლად უნდა მიიღოთ ბრინჯი, რომელსაც იაპონელები ჩვენგან განსხვავებით და დანარჩენი სხვა მსოფლიოსგან განსხვავებით ჭამენ არა მოხარშულს, ან მოხალულს და შემდეგ მოხარშულს, არამედ უმად, წყალდასხმულს და ცოტა მე მაქე ნაჭამი მალაიზიაში კუნძულზე ვჭამდი. ნამდვილი სუშიც კეთდება მხოლოდ და მხოლოდ ასეთი ბრინჯისაგან. ასევე აუცილებელია დაამატოთ თქვენ რაციონს მომავალი 1 თვის მანძილზე, ან უფრო მეტი ხნის მანძილზე სხვადასხვა ბურღულეული იგივე წიწიბურა, იგივე ჭვავის ფაფა და ასე შემდეგ. შეგერთვები რა, სხვადასხვა შორის გეიშები ბრინჯის ნახარს სახეზეც ისვამდნენ. სახეზე ისვამენ, იმიტომ რომ ძალიან კარი გამარბილებელი და გამათეთრებელი და ყვებავის თვისება. აბაზანებსაც კი იღებდნენ, მაგრამ აბაზანებში ასხამდნენ, ეგენი ხო ხშირად რძის აბაზანებსაც იღებდნენ, მაგრამ ძალიან ხშირად ურევენ ბრინჯის ნახარს. ბრინჯის ნახარში აბა გოგოებო გავავსეთ აბაზანები და ჩავგორდი. სადა ამდენი ბრინჯი. კიდევ ერთი და არამდენ გაითვალისწინოთ. გამოსვლის პერიოდში აი ამ დიეტისგან არავითარ შემთხვევაში არ უნდა მიიღოთ ისევე როგორც დიეტის მანძილზე მარილი, არავითარ შემთხვევაში არ უნდა მიიღოთ შაქარი და არავითარ შემთხვევაში არ უნდა მიიღოთ ალკოჰოლი. ასე, მოდი ახლა ცონზეზე მეტია ლაპარაკი, ხო? არა, აქ აქვს ყველაფერი, რა უნდა მიიღოთ. ღვიძლს განსაკუთრებული გაფილტრა ჭირდება ზედმეტი წიდებისგან, რომელსაც ჩვენ ესე ჯანმრთელად ყვების ბრჭყალებში პერიოდში ვაგროვებთ ხოლმე ტოქსინებს და ის რომ გაირეცხება და ჩადგება ფორმაში, შემდეგ უკვე შეგიძლიათ მიიღოთ ის კონტურები, რომელიც თქვენ გინდოდათ რომ გქონოდათ. ახლა კი მოდი გადავიდეთ კონკრეტულად დიეტაზე. ბუნებრივია, მე ვერ გავწერდი 14 დღის მენიუს ასე ერთ მაგიდაზე. ამიტომ შაინინას რეცეპტების გვერდზე თქვენ შეგიძლიათ შებრძანდეთ და ყოველდღიური რაციონი იქნება გაწერილი. ახლა კი მხოლოდ და მხოლოდ 2 დღის მაგალითს მოვიყვან, თუმცა ჩამოვთვლი პროდუქტებს, რომელიც შეგიძლიათ 2 კვირის მანძილზე მიირთვათ. მას ასე, თქვენ შეგიძლიათ 2 კვირის მანძილზე, ანუ 13 დღის მანძილზე მიირთვათ ხილი, სტაფილო, როგორც უმი, ასევე რომელი ხილი? აი ბანანი, ნებისმიერი, ნებისმიერი. არ არის უკებს ეგეთი ხილი? იცით არის ყურძენი და იმდენად ბალანსირებული არის ამ დიეტის დროს რაციონი, რომ თავისუფლად შეგიძლიათ მიიღოთ როგორც ბანანი, ასევე ყურძენი და ასე კაცია, რომ ხილში არ გუზღუდავს უკვე. ამ დიეტის უპირატესობა არის ის, რომ თქვენ შეგიძლიათ მიიღოთ თევზი, როგორც მოხარშულ, ასე შემწვარ მდგომარეობაში, უმით შეგიძლიათ მიირთვათ, ვისაც იაპონური თუ არის უმით შეგვიძლია. რა თქმა უნდა. მაგრამ ყველა არა, მეგობრებო. არავითარ შემთხვევაში. ხორცი, ძროხის ხორცი 200 გრამი, აღარ არის 200 გრამი. გამოძიძგნა, არა უშავს, მაგრამ 170 გრამი დარჩა. ხილი, ვაშლი, რომელიც ძირითადი შემადგენელი არის აი ამ დიეტის, ასევე კომბოსტო, როგორც მოშუშული, ასევე მოხარშული და უმის სახით და ძალიან სასაცილო რამ არის, აი აქ მე მაქვს მოთავსებული ყველის 50 გრამი. ერთ-ერთ დღეს კონკრეტულად მე-9 დღეს თქვენ გექნებათ საშუალება მიიღოთ ყველი. როგორი ყველი თუ გადამდნარი ყველი, მდნარი უბრალოდ. ყველი. ოღონდ ოდენობა უნდა იყოს 15 გრამი. 15 გრამი, აი ეს არის. მხოლოდ ერთხელ გაქვთ ყველის მიღების უფლება და ისიც მე-9 დღეს. ყველის სახეობას ანუ არა აქვს მნიშვნელობა. არ უნდა იყოს ჩვეულებრივი ყველი, ან უნდა იყოს მდნარი. ანუ მდნარი ყველი თავისთავად ისეც არ არის ჯანმრთელი და შესაბამისად არ იქნება. ახლა კი მოდი განვიხილოთ დღე ნომერი 7, მოდი ესე პირობითად დავარქვათ და დღე ნომერი 1. ეს შეგიძლიათ მერე გადაანაწილოთ ყველანაირად. 1 და მერე 7 რო იყოს? კი ბატონო, ჯერ იყოს 1. მოდი დავიწყოთ 1-ით. ანუ პირველი დღე, რითიც პირველი დღე. ამ დღეს თქვენ დაგჭირდებათ შავი ყავა, რომელიც უკვე უნდა მიეჩვიოთ, რომ უნდა იყოს უშაქრო და 1 ცალი ორცხობილა. 1 ცალი. ნახე რა რამდენ გრამიანი? ეს არ არის ძალიან ცოტა, იმიტომ რომ პრინციპში ეს არის ის ოდენობა
მთელი ვიტამინებისა და შემადგენელი ნაწილებისა, რომელიც სჭირდება დილით ჩვენს ორგანიზმს გასაღვიძებლად. დიახ. ყავა უშაქრო რა თქმა უნდა. კი ბატონო, თქვენ დაგჭირდებათ ყაბაყი, რომელიც თავისუფლად შეგიძლიათ შეწვათ ზეთში, რომელიც იქნება მცენარეული. არ არის აუცილებელი ეს ზეთი იყოს ზეითუნის, ასე რომ უფრო გაიაფდება. კამელი არ წამართვა აქ დამიდია. კამელია კონდეს. მე ხლა გიყვებით თქვენ პრინციპში უკვე სადილის ვერსიას. შემწვარი ყაბაყი ზეთში და 1 ჭიქა კეფირი. ხოლო საღამოს უკვე თავისუფლად შეგიძლიათ თქვენი თავი გაანაბიუროთ 2 ცალი ვაშლით. სამჯერადია ყვება პირველ დღეს? ყველა დღეს არის სამჯერადი ყვება. პრინციპში ჩვენი მეტაბოლური სისტემის ხორცები, ქათმები და ხორცები ნელ-ნელა არის. 1 ყავა და 1 ჭიქა კეფირი ხომ მოუხდი? შენ მაინც არ გჭირდება. მე გითხარით რომ ეს არის მკაცრი დიეტა, მაგრამ მკაცრად იცავს იაპონურ წესს. ის ნამდვილად გაკლებთ. ნინა, ერთი კითხვა მაქვს. ალბათ ერთი და იგივე დროს უნდა მივიღოთ საუზმე სადილე და სამხარი, ხო? სასურველი არის. ნანიკო, იმიტომ რომ ამას მხოლოდ ამ დიეტის ფარგლებში კი არა, ზოგადად გვირჩევენ კი ენდოკრინოლოგები, რომ სხვადასხვა დროს კი არა, კონკრეტულად ერთ პერიოდში მიიღოთ. სასურველი ალბათ 6-7 საათამდე მერე აღარ იყვებოთ საღამოს. მაგრამ როცა ასეთი კაცია, კარგი, შემდეგი გადავიდეთ. ყვების სისტემა ალბათ გააჩნია რომ საათზე იძინებ, იმიტომ რომ 4 საათით ადრე უნდა დაასრულო ყვება ნებისმიერი დიეტის და ჩვეულებრივი დროს. თუ ამის 2 საათზე იძინებ, შემილია ვჭამო 6 საათზე ვიცი. ამის 10 საათამდე შეგიძლია მივიდა. 6 საათზე იძინებ? ანუ შენ არ გძინავს. ახლა კი მოდით ავიღოთ მეორე ეტაპის, ანუ მე-7 დღის მენიუ, რომელიც უფრო სავსე არის, როგორც უყურებთ. ანუ ვიწყებთ შიმშილით ფაქტიურად და მე ნელ-ნელა ვიწყებთ. თანდათანობით იცით როგორ არის? ეტაპობრივად ვუმატებთ. ორგანიზმი რეალურად პირველ 3-4 დღეს საკუთარი გამოცდილებიდან გეუბნებით, ბევრად უფრო იოლად იტანს შიმშილს, ვიდრე შემდეგ დღეებში, იმიტომ რომ ის მარაგი, რომელიც ორგანიზმს გამოშვებული აქვს თავისი სამალავებიდან, ყოფნის და მე თანდათანობით უკვე ჭკვიანი დიეტა. რაღაცა პირველი 2 დღეს мотиваციაც თავისას შვება და მე უკვე ცოტა ბეზდება. საქართველოში საერთოდ მიღებულია ასე რომ ორშაბათიდან დიეტაზე ვჯდები, მოდი შაბათ კვირას ხინკალს შევჭამ ხაჭაპურს შევჭამ აჩმას დავაყოლებ. არა, არავითარ შემთხვევაში. დღეიდან სანამ დაიწყება თქვენი ათვლის სისტემა აი ამ დიეტის მანამდე რეალურად ეს გამოცდილია ყველას. კი, არა, იცი რა დღეს კონკრეტულად არ აქვს მნიშვნელობა, მთავარია რომ წინა დღეებში უკვე თანდათანობით გაფილტროთ თქვენი მენიუ ისეთი მძიმე საკვებებისგან, როგორიც არის მაგალითად ნინა, შენ თვითონ გაგიკეთებია ეს დიეტა? დიეტა არ გამიკეთებია იაპონური, მაგრამ ვფიქრობ რომ იცი რა ცდა დღირს. უბრალოდ რამდენად გამომიმავე არ ვიცი, იმიტომ რომ მე არ მაქვს ისეთი მყარი ხასიათი. ყავის გარდა ალბათ წყალი აუცილებელია, რომ ორგანიზმი ამ შემთხვევაში არ გამოიფიტოს ისედაც როცა არ გამოიფიტება. აი ამ მენიუთი ნამდვილად არ გამოიფიტება კატი. უბრალოდ აი შემდგომი ეტაპი, რასაც ვამბობ, ეპილოგი დიეტისა უნდა იყოს მკაცრად გაწერილი, იმიტომ რომ რაც უფრო დიდხანს იქნება დაცული თქვენი ორგანიზმი ზედმეტი პროდუქტებისგან, იგივე ხორბლეულისგან, იგივე შოკოლადებისგან და სხვადასხვა მძიმე საჭმლისგან, ბუნებრივია უფრო მეტი იქნება აი ამ შენარჩუნების ეფექტი და როგორც ეკო ამბობს, 2-3 წელი პირობას გაძლევენ იაპონელი დიეტოლოგები, რომ თქვენ არანაირი დიეტის, არათუ ამ დიეტის დაცვა აღარ დაგჭირდებათ. აუცილებლად შუალედებში შეგიძლიათ მიიღოთ წყალი, რომელიც იქნება ან გამოხდილი, ან ცხელი და ჩაი, როგორც იქნება მწვანე, წყალი აუცილებელი უნდა მიიღო. გაფილტრული. ასე რომ სითხის მიღებაც არ დაგავიწყეთ. ახლა კი მე-7 დღის ძალიან განსაკუთრებულ მენიუზე. ნახევარი საუზმეს ვიწყებთ ჩვენ გახეხილი სტაფილოთი, რომელსაც დამატებული ექნება ლიმონის წვენი. აი ასე. აი ასე, არა, მე-7 დღეს ყავა არ გაქვს. თუმცა ყველა დღეს იწყებთ ან ჩაით, ან ყავით. და ეს არის 1 დღე, რომელიც იქნება სტაფილო, აი ასე გახეხილი ლიმონის წვენით, რომელიც ამბობენ რომ ძალიან სასარგებლოა ორგანიზმისთვის. რაც შეეხება სადილს. სადილად თქვენ მოგიწევთ ნახავ სინჯავ როგორ სასარგებლოა. თევზი, რომელიც იქნება თქვენი სურვილისამებრ, ამ მოხარშული ან შემწერი, ოღონდ ბუნებრივია ცხიმის გარეშე. სულ ერთია რომელი თევზი? სულ ერთია რომელი თევზი, არ აძლევა კონკრეტულ მიმართულებას და 1 ჭიქა ტომატის წვენი. სხვათა შორის, რამოდენიმე დღეს ტომატის წვენის მიღება აუცილებლად მოგიწევთ. და უკვე ვახშამი ეს არის უკვე ხილი, რომელიც როგორც უკვე გითხარით, არ არის აუცილებელი განსაზღვროთ დიეტურ და გასუქებისკენ მიმართულ ხილად. რაოდენობას საზღვრავთ თუ აქაც რაღაც გრამებით გვაქვს მოცემული? პირველი ამოსავალი წერტილი, წეღანაც ვამბობდი, ახლაც გავიმეორებ. იაპონური დიეტის მთელი ღირებულება არის ის, რომ ისინი მიირთმევენ ცოტას და მიირთმევენ ჩხირებით. ხილი როგორ ჭამო ჩხირით? დაჭერით წვრილად
და თუ ვერ შეძლებთ ერთ ცალს ესე ჩაარჭოთ ეს ხო ნამდვილი ყურძენია პირთან. ეხა პლასმასის ყურძენია რა პლასმასის ჭამე ყველაფერი მიიწვი შენ 8 კილო უნდა მოიმატო დაიკლო კი არა ასე რომ ეს არის დიეტა რომელსაც როგორც უკვე გითხარით ძალიან კარგი ეფექტი ექნება 13 დღის მანძილზე 7-8 კილოგრამი ოღონდ დარწმუნებულები უნდა იყოთ იმაში ამ 7-8 კილოგრამის დაკლება თქვენს ორგანიზმს ფიზიკურად შეუძლია და რაც თავარია აიწონეთ შემდეგ ჯანმრთელი ყვება ხშირად მნიშვნელოვანია ჩვენ სიმაღლესთან შესაბამისობაში იყოს ჩვენი წონა ამიტომ ნუ გადაამეტებთ და ნუ გადაამლაშებთ რაღაც ზედმეტებს ნუ მოითხოვთ და თუ გჭირდებათ რომ 7-8 კილო დაიკლოთ შაინინას რეცეპტების გვერდზე შაინინას რეცეპტების გვერდზე არის დაწერილი ხო? კი ყველაფერი იქნება აბსოლუტურად მთელი 13 დღე იქნება გაწერილი მადლობა შაიშ რაციონი დიდი მადლობა გოგოებო ყურადღებით ეხლა ნახეთ თქვენ შეგიძლიათ 2 კვირის მანძილზე ანუ 13 დღის მანძილზე მიირთვათ ხილი სტაფილო როგორც უმი ასევე რომელი ხილი? აი ბანანი თუ ვაშლი ნებისმიერი არ არის ეგეთი ხილიც? იცით არის ყურძენი და რაღაც იმდენად ბალანსირებული არის ამ დიეტის დროს რაციონი რომ თავისუფლად შეგიძლიათ მიიღოთ როგორც ბანანი ასევე ყურძენი იმდენად კაცია რომ ხილში არ გუზღუდავს უკვე ამ დიეტის უპირატესობა არის ის რომ თქვენ შეგიძლიათ მიიღოთ თევზი როგორც მოხარშულ ასე შემწვარ მდგომარეობაში უმით შეგიძლიათ მიირთვათ ვისაც იაპონური თუ არის უმით შეგვიძლია რა თქმა უნდა მაგრამ ყველა არა მეგობრებო არავითარ შემთხვევაში ხორცი ძროხის ხორცი 200 გრამი აღარ არის 200 გამოძიძგნა არა უშავს მაგრამ 170 გრამი დარჩა ხილი ვაშლი რომელიც ძირითადი შემადგენელი არის აი ამ დიეტის ასევე კომბოსტო როგორც მოშუშული ასევე მოხარშული და უმის სახით და ძალიან სასაცილო რამ არის აი აქ მე მაქვს მოთავსებული ყველის 50 გრამი ერთ-ერთ დღეს კონკრეტულად მე-9 დღეს თქვენ გექნებათ საშუალება მიიღოთ ყველი როგორი ყველი თუ გადამდნარი ყველი მდნარი ყველი ოღონდ ოდენობა უნდა იყოს 15 გრამი 15 გრამი აი ეს არის მხოლოდ ერთხელ გაქვთ ყველის მიღების უფლება და ისიც მე-9 დღეს ყველის სახეობას ანუ არა აქვს მნიშვნელობა არ უნდა იყოს ჩვეულებრივი ყველი ან უნდა იყოს მდნარი მდნარი ყველი თავისთავად ისედაც არ არის ჯანმრთელი და შესაბამისად არ იქნება ახლა კი მოდი განვიხილოთ დღე ნომერი 7 მოდი ესე პირობითად დავარქვათ და დღე ნომერი 1 ეს შეგიძლიათ მე გადაანაწილოთ ყველანაირად. 1 და მე 7 რო იყოს? კი ბატონო, ჯერ იყოს 1. მოდი დავიწყოთ 1-ით. ანუ პირველი დღე რითიც პირველი დღე. ამ დღეს თქვენ დაგჭირდებათ შავი ყავა, რომელიც უკვე უნდა მიეჩვიოთ, რომ უნდა იყოს უშაქრო და 1 ცალი ორცხობილა. 1 ცალი. ნახე რა რამდენ გრამიანი? ეს არ არის ძალიან ცოტა, იმიტომ რომ პრინციპში ეს არის ის ოდენობა მთელი ვიტამინებისა და შემადგენელი ნაწილებისა, რომელიც სჭირდება დილით თქვენს ორგანიზმს გასაღვიძებლად. დიახ. ყავა უშაქრო რა თქმა უნდა. კი ბატონო, თქვენ დაგჭირდებათ ყაბაყი, რომელიც თავისუფლად შეგიძლიათ შეწვათ ზეთში, რომელიც იქნება მცენარეული, არ არის აუცილებელი ეს ზეთი იყოს ზეითუნის, ასე რომ უფრო გაიაფთება. ვიტამინი არ წამართვა აქტამი. და მინდა ასევე აღვნიშნო ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი. ეს არის დიეტა, რომელსაც აქვს პროლოგი და რომელსაც აქვს ეპილოგი. მთლიანად ეს დიეტა, როგორც გითხარით, გრძელდება 13 დღის მანძილზე, მაგრამ ეპილოგის მომენტში უკვე 1 თვე უნდა გააგრძელოთ. დაახლოებით ისე ჭამა, რომლის რაციონიც ახლა მე თქვენ წარმოგიდგენთ. დაახლოებით 1 თვე. იმიტომ რომ ეს დიეტა ხელს უწყობს ნივთიერებათა ცვლის მოწესრიგებას. სწორედ ნივთიერებათა ცვლის მოწესრიგების ხარჯზე ხდება ამ 7-8 კილოგრამის დაკლება და არა დაუშვათ ზედმეტი სითხის ორგანიზმიდან გამოდევა. ესე იგი მივედით ისევ მეტაბოლიზმამდე, ისევ ნივთიერებათა ცვლის მოწესრიგებამდე, რაც არის საწყისი ყველაფრის და პირველ რიგში გასუქების. ნამდვილად. მოდი მე კიდევ ჩავათავებ აქ ექსკურსს მოკლეს აი ამ დიეტებთან დაკავშირებით. იაპონური დიეტა ზოგადად სამგვარი არსებობს. ერთი არის 7 დღიანი, მეორე არის 13 და მესამე არის 14 დღიანი. 13 და 14 დღიანი პრინციპში არსებითად ერთმანეთისგან არ განსხვავდება. მე ამას რეკლამის შემდეგ მოგიყვებით, მაგრამ იცოდეთ რომ 7 დღიანი დიეტის დაცვის შემთხვევაში თქვენ აუცილებლად დაკარგავთ ზედმეტ სითხეს ორგანიზმიდან. ასე რომ თუ გადაწყვეტთ რომ იაპონური დიეტა დაიწყეთ მხოლოდ და მხოლოდ 13 დღიანი. მოდი გავიდეთ ახლა რეკლამაზე და რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით შაინინას დიეტებით და კიდე რაღაცა ძალიან საინტერესო ამბები.
დავბრუნდით პირდაპირ ეთერში შენსა და შეგო მოგიმზადებია ჭხირები რო გაჭამო, არ ვიცი, მე არც გამიშვია ხელიდან. თავში გაქვს მე გონი ჩემი ჭხირები. ეს ჩემი ჭხირებია, შენ გაქვს ჩემი. არა, ეს სხვები არის. ეს სხვა არის. მოკლედ რა გაჭირსაც კი არ შეგარჩენე. არ არის საჭი. აი ჩემი ჭხირები. ნისეირნა დაკარგა. აი აქ ყოფილა, აქ. მოკლედ. გადავედი დიეტაზე ორ კვირაში -8 კილო ისე რო არ შევშილო. მოდი რა კიდე მოვყვები ამ დიეტასთან დაკავშირებით ცოტას, იმიტომ რომ მე ვიცი რომ ძალიან ბევრ ადამიანს უნდა ცოტა დროში დაიკლოს განსაზღვრული ოდენობის წონა და უნდა გაგაფრთხილოთ რომ არავითარ შემთხვევაში არ დაიცვათ ეს დიეტა ორ კვირაზე მეთხანს, იმიტომ რომ შემდეგ უკვე ნივთიერებათა ცვლა დაირღვევა და ის რაც თქვენ ორი კვირის მანძილზე გაჩერდი, ორი კვირის მანძილზე მიიღეთ შედეგად და გაიღიმეთ სასწორზე შედგომისას, ის ყველაფერი დაიკარგება. და ასევე არ შეიძლება ხშირად 2-3 წლის განმავლობაში მხოლოდ ერთხელ შეიძლება ის დიეტა არის ასეთი შემეშინდა. ანუ აი შედეგი რო შეინარჩუნო, ანუ რაღაც პერიოდულობით, თუნდაც ერთი კვირა რო გააკეთო, ესეც არ არის რეკომენდებული. მე უკვე გითხარით რომ 7 დღიანი დიეტა, ეს არის სხვა იაპონური დიეტა, რომელიც თავისთავად არ შეიცავს იაპონურ პროდუქტს, იმიტომ რომ ჩემს მაგიდაზე ხედავთ თქვენ რომ იაპონური დიეტა ეს მხოლოდ მისის სიმკაცრიდან გამომდინარე შეიძლება და არაპროდუქტებიდან გამომდინარე. თუმცა აი ამ ორი კვირის შემდეგ თქვენ აუცილებლად უნდა ნელ-ნელა ეტაპობრივად გამოხვიდეთ ამ დიეტის აი ასეთი გახდუნების ეფექტიდან. თქვენ აუცილებლად უნდა მიიღოთ ბრინჯი, რომელსაც იაპონელები ჩვენგან განსხვავებით და დანარჩენი სხვა მსოფლიოსგან განსხვავებით ჭამენ არა მოხარშულს, ან მოხალულს და შემდეგ მოხარშულს, არამედ უმად, წყალდასხმულს და ცოტათი გაფუებულს. მე ნაჭამი მალაიზიაში კუნძულზე ვჭამდი და ნამდვილი სუშიც კეთდება მხოლოდ და მხოლოდ ასეთი ბრინჯისაგან. ასევე აუცილებელია დაამატოთ თქვენ რაციონს მომავალი 1 თვის მანძილზე, ან უფრო მეტი ხნის მანძილზე სხვადასხვა ბურღულეული იგივე წიწიბურა, იგივე ჭვავის ფაფა და ასე შემდეგ. შეგერთვები რა, სხვადასხვა შორის გეიშები ბრინჯის ნახარს სახეზეც ისვამდნენ. სახეზე ისვამენ, იმიტომ რომ ძალიან კარგი გამარბილებელი და გამათეთრებელი და ყვებავის თვისებები ქონია. აბაზანებსაც კი იღებდნენ, მაგრამ აბაზანაში ასხამდნენ, ეგენი ხო ხშირად რძის აბაზანებსაც იღებდნენ, მაგრამ ძალიან ხშირად ურევენ ბრინჯის ნახარს. ბრინჯის ნახარში აბა გოგოებო გავავსეთ აბაზანები და ჩავგორდით. საგადა ამდენი ბრინჯი. კიდევ ერთი და არამდენ გაითვალისწინოთ. გამოსვლის პერიოდში აი ამ დიეტისგან არავითარ შემთხვევაში არ უნდა მიიღოთ ისევე როგორც დიეტის მანძილზე მარილი, არავითარ შემთხვევაში არ უნდა მიიღოთ შაქარი და არავითარ შემთხვევაში არ უნდა მიიღოთ ალკოჰოლი. ასე, მოდი ახლა თომზე ზედმეტია ლაპარაკი, ხო? არა, აქ აქვს ყველაფერი, რა უნდა მიიღოთ. ღვიძლს განსაკუთრებული გაფილტრა ჭირდება ზედმეტი წიდებისგან, რომელსაც ჩვენ ესე ჯანმრთელად ყვების ბრჭყალებში პერიოდში ვაგროვებთ ხოლმე ტოქსინებს და ის რომ გაირეცხება და ჩადგება ფორმაში, შემდეგ უკვე შეგიძლიათ მიიღოთ ის კონტურები, რომელიც თქვენ გინდოდათ რომ გქონოდათ. ახლა კი მოდი გადავიდეთ კონკრეტულად დიეტაზე. ბუნებრივია, მე ვერ გავწერდი 14 დღის მენიუს ასე ერთ მაგიდაზე. ამიტომ შაინინას რეცეპტების გვერდზე თქვენ შეგიძლიათ შებრძანდეთ და ყოველდღიური რაციონი იქნება გაწერილი. ახლა კი მხოლოდ და მხოლოდ 2 დღის მაგალითს მოვიყვან, თუმცა ჩამოვთვლი პროდუქტებს, რომელიც შეგიძლიათ 2 კვირის მანძილზე მიირთვათ. მაშასე. ნახვამდის. იაპონურად გითხარი. იაპონურად არ ვიცი, რა ვიცი, რა დამშვიდობება არ ვიცი, გამარჯობა ვიცოდი. მოვედი შაინინასთან, იმიტომ რომ მან უკვე დაანონსა, რომ დღეს გვექნება ესე იგი იაპონური დიეტა და ეს არის რაღაცა საოცარი დიეტა, როგორც მე ვიცი, -8 კილოგრამი 2 კვირაში და თანაც ისე რომ არ ვშიმშილობთ, აი იოცნებეთ ქართველებო, მაგრამ შაი, სანამ შენ დაიწყებ, მოდი მე ვიტყვი, რომ ეს დიეტა შეიძლება მხოლოდ ერთხელ 2-3 წელიწადში. არაფრით არ შეიძლება ამ დიეტის ხშირად გამოყენება. ახლა კი შენი ჯერი. ნამდვილად. არ შეიძლება, იმიტომ რომ საკმაოდ რთული დიეტა, მიუხედავად იმისა, რომ ეს გრძელდება 2 კვირის მანძილზე, კონკრეტულად კი 13 დღის მანძილზე, თქვენ ნამდვილად iklebt 7-8 კილოგრამს. ოღონდ გადაამოწმეთ, ნამდვილად კი გაქვთ იმდენი ცხიმი, რომ 7-8 კილოგრამი დაიკლოთ, იმიტომ რომ ზოგჯერ ხდება ხოლმე ისე, რომ გოგონები მართლა კარგ ფორმაში არიან და გადაწყვეტენ, რომ კიდე 7-8 კილოგრამის დაკლება სურთ. რაშია პრობლემა? პრობლემაა იმაში, რომ ძალიან
რთული არის ისეთი მცირე ულუფებით იკვებებთ 13 დღის მანძილზე, რომელსაც გვთავაზობენ ჩვენ იაპონელები. ზოგადად იაპონური დიეტა არის მე თუ მკითხავთ კამიკაძეების დიეტა, იმიტომ რომ პრინციპში აი მხოლოდ ეს პროდუქტი არის, რომელიც 13 დღის მანძილზე უნდა გამოიყენოთ. მე შემიძლია შემოგთავაზოთ არ არის ცოტა ნამდვილად შენ ახლა სუფრად ჩვენ ეს არის ცილოვანი დიეტა და იაპონელებს აქვთ კიდევ ერთი ძალიან კარგი როგორ გითხრათ მეთოდი თუ როგორ უნდა დაიკლოთ წონაში. გააგდეთ ხელიდან ყოველზე ჩანგალი და გაქვს ქონია გამოვლილი გაქვს საკმაოდ რთული დიეტა და ეს მე მგონი ძალიან იოლი და ძალიან იცი რა არის მე ეს დიეტა არ მიცდია, მაგრამ თვითონ იაპონელი დიეტოლოგები რომლებმაც შექმნეს ეს დიეტა ამბობენ რომ საკმაოდ მკაცრია. უნდა გამოიყენოთ აი ესეთი ჩხირები, ხის ჯოხები, რომელიც დაგეხმარებათ იმისთვის რომ ის ულუფა რომელიც არის თქვენს წინ, მაგრამ ამისათვის ჯერ უნდა დაისწავლოთ ამით მოხმარება. არ გამოგვდის? მე ძალიან უნდა ივარჯიშოთ. ეს არის ხელების ვარჯიში. მარტივი ჩხირები არსებობს მათთვის, ვინც დამწყები არის. გამარტივებული, ანუ რეზინით არის მიბულეთ ვანზე და ძალიან მარტივად მაგრამ არ არის აუცილებელი. ეს ჩხირი გვეხმარება იმაში, რომ ჩვენ დავიტანჯოთ ჭამის დროს, მივიღოთ უფრო ცოტა ულუფა. მე კარგად ვიცი ამის ჭამა და რო არ ვიტანჯებ. შენ ისედაც არ გჭირდება დიეტა 8 კილოს საერთოდ ვერ მოგაკლებთ ვერაფრიანად. ამერია გქონდეს. მე ხლა გიყვებით თქვენ პრინციპში უკვე სადილის ვერსიას, შემწვარი ყაბაყი, ზეთში და 1 ჭიქა კეფირი. ხოლო საღამოს უკვე თავისუფლად შეგიძლიათ თქვენი თავი გაანაბიუროთ 2 ცალი ვაშლით. სამჯერადია ყვება პირველ დღეს? ყველა დღეს არის სამჯერადი ყვება. პრინციპში ჩვენი მეტაბოლური სისტემის ხორცები, ქათმები და ხორცები ნელ-ნელა არის. ერთი ყავა და 1 ჭიქა კეფირი ხომ მოვხდი. შენ მაინც არ გჭირდება. მე გითხარით რომ ეს არის მკაცრი დიეტა, მაგრამ მკაცრად იცავს იაპონურ წესს. ის ნამდვილად გაკლებთ ნინა, ერთი კითხვა მაქვს. ალბათ ერთი და იგივე დროს უნდა მივიღოთ საუზმე სადი და სამხარი, ხო? სასურველი არის ნანიკო, იმიტომ რომ ამას მხოლოდ ამ დიეტის ფარგლებში კი არა, ზოგადად გვირჩევენ კიდე ენდოკრინოლოგები, რომ სხვადასხვა დროს კი არა, კონკრეტულად ერთ პერიოდში მიიღოთ. სასურველი ალბათ 6-7 საათამდე მერე აღარ იკვებოთ საღამოს. მაგრამ როცა ასეთი ინდივიდუალურია, კარგი, შემდეგი გადავიდეთ. ყვების სისტემა ალბათ გააჩნია რომ მოსაზე იძინებ, იმიტომ რომ 4 საათით ადრე უნდა დაასრულო ყვება ნებისმიერი დიეტის და ჩვეულებრივი დროს. თუ ამის 2 საათზე შემილია ვჭამო 6 საათზე ვიცი. ამის 10 საათამდე შეგიძლია აი 6 საათზე იძინე? ანუ შენ არ გძინავს. ახლა კი მოდით ავიღოთ მეორე ეტაპის, ანუ მე-7 დღის მენიუ, რომელიც უფრო სავსე არის, როგორც უყურებთ. ანუ ვიწყებთ შიმშილით ფაქტიურად და მე ნელ-ნელა ვიწყებთ ჭამას. თანდათანობით იცით როგორ არის? ეტაპობრივად ვუმატებთ. ორგანიზმი რეალურად პირველ 3-4 დღეს საკუთარი გამოცდილებიდან გეუბნებით, ბევრად უფრო იოლად იტანს შიმშილს, ვიდრე შემდეგ დღეებში, იმიტომ რომ ის მარაგი, რომელიც ორგანიზმს გამოშვებული აქვს თავისი სამალავებიდან, ყოფნის და მე თანდათანობით უკვე ანუ ჭკვიანი დიეტა. რაღაცა პირველი 2 დღეს мотиваციაც თავის შვება და მე უკვე ცოტა ბეზდება. საქართველოში საერთოდ მიღებულია ასე რომ ორშაბათიდან დიეტაზე ვჯდები, მოდი შაბათ კვირას ხინკალს შევჭამ ხაჭაპურშეჭო აჩმას დავაყოლებ. არა, არავითარ შემთხვევაში. დღეიდან სანამ დაიწყება თქვენი ათვლის სისტემა აი ამ დიეტის მანამდე რეალურად ეს გამოცდილია ყველას. კი, არა, იცი რა დღეს კონკრეტულად არ აქვს მნიშვნელობა, მთავარია რომ წინა დღეებში უკვე თანდათანობით გაფილტროთ თქვენი მენიუ ისეთი მძიმე საკვებებისგან, როგორიც არის მაგალითად ნინა, შენ თვითონ გაგიკეთებია ეს დიეტა? დიეტა არ გამიკეთებია იაპონური, მაგრამ ვფიქრობ რომ იცი რა ცდა დღირს. უბრალოდ რამდენად გამომიმავე არ ვიცი, იმიტომ რომ მე არ მაქვს ისეთი მყარი ხასიათი. ყავის გარდა ალბათ წყალი აუცილებელია რომ ორგანიზმი ამ შემთხვევაში არ გამოიფიტოს ისედაც როცა არ გამოიფიტება. აი ამ მენიუში ნამდვილად არ გამოიფიტება.